ძალიან ესე პირველ არხზე რაღაცა გამონათებები არის ხოლმე და ბესო კალანდაძის და კობა ბეჟიტაშვილის აი ცნობილი ხიტი გაუშვეს თუკი გესიზმრები თუკი გელანძები და აი მე აი მოენატრა საქართველოს რატო ვერ ქნით ასეთ მუსიკას აი რატო ვერ ქნით იმიტომ რომ დღეს რა მუსიკა იქნება ამის ეხლა მხდება არანჟირება ანუ ამას ეხლა გააკეთებ გარემიქსება ეს კირკი ეს ისინი რა ქვია იმ მე პატივს ავცემ კი ბატონო ის გიორგობიანი არის ბაბუ ის კირკიტაძე არის იქ ხო კარგი ლამაზი გოგოები არის და კარგად ღერიან და ისინი არანჟირებას უკეთებენ ამას და კაი მოსასმენი არის ყველაფერი მაგრამ ბჭო ახალი ხო შეიძლება აი რატო არ შეიძლება რომ ამის მსგავსი შეიქმნას რაღაცა ნადრება ჩემი ხმა რატო გამირები ხარ რატო მე მალები რატო გამიტეთრე კარგოთ მა რატო გამირები ხარ რატო მე მალები რატო გამიტეთრე კარგოთ მა თუკი ჩემი სამე შენში ისევ ცოცხლობს თუკი არ გაუღე გულის ხმას რატო გამირები ხარ რატო მე მალები რატო გამიტეთრე კარგოთ მა რატო გამირები ხარ რატო მე მალები რატო გამიტეთრე კარგოთ მა ახლა ერთი რამეა რა, აი მე ახლა, აი ჩვენ მოგვენატრა ეს. იცით რატო მოგვენატრა? აი ეს მუსიკა მოგვენატრა. ის ფილმები მოგვენატრა რაზეც და არ გვენა დავიღალე ხო შეიძლება რა უბედურება ხალხი ბოდო ესე იგი ადამიანები რომლებსაც რაღაცა კომპლექსები აქვს და ცხოვრებაში ვერ იგრიალეს და დეფიციტი ჰქონდათ სექსი ჩვენ რატო უნდა აგვანას გაურებინოთ ეს თქვენ რომ ორგაზმების დეფიციტი ჰქონდათ და ჩვენზე უნდა იყაროთ კაცო ვერ ჩვენზე უნდა განიცადოთ ორგაზმები მაგალითად რა უბედურება და სექსი რა არის არ გაქვთ ეს სექსი გასაგებია მაგრამ შეიძლება ყველგან ესე იგი ადამიანების გარყვნაზე და ფსიქიკაზე იმოქმედოთ რა უბედურება და აი მე აი ეს ფრაგმენტი შემოგთავაზე თქვენ ახლა და მოგვენატრა აგრეთვე აი კომუნისტურ ეპოქაში იყო ვახუშტი კოტეტიშვილის ახლა სიმართლე რომ გითხრა ვახუშტი კოტეტიშვილმა თავისი კარიერის ბოლოს ძალიან დიდი შეცდომა დაუშვა თავისი პოლიტიკური გარკვეული ნუ მოღვაწეობიდან გამომდინარე მაგრამ რასაც ვერ დაუკარგავ მე ადამიანს ვერ დაუკარგავ იმას რაც არის ჩემთვის მაგალითად მიუღებელი იყო ოთარ მეღვინე თუხუცესის პოლიტიკური პოზიცია როდესაც ბანდიტების და ნარკომანების და მისი რა ქვია მოროდიორების გვერდით დადგა მაგრამ ოთარ მეღვინე თუხუცესზე დიდი მსახიობი საქართველოს არ ყოლია ეს იყო უდიდესი მსახიობი ყველაზე დიდი
ფილმები, ისტორიული ფილმები ამ კაცმა ითამაშა და ის შემორჩება. მიუხედავად იმისა, რომ მე პირადად მე გული მეტკინა და მან იგივე ბუბაკი კაბიძეც შემორჩება. მიუხედავად იმისა, რომ მან ზადიდა დიდი ბუბაკი კაბიძეც, ოთარ მეღვინეც უყვე, მათი პოლიტიკური გარკვეული გადაწყვეტილებების მიუხედავად, მათ დიდი როლები ითამაშეს და ვახუშტი კოტეტიშვილს ჰქონდა ესეთი ცნობილ საღამოები იმართებოდა, მე ბავშვი ვიყავი, ლექსონ უდაიკარგები და იქ იყო ხალხური პოეზიის რაღაცა დღესასწაული. გამოდიოდნენ სახალხო მთქმელები და აი ლაპარაკობდნენ იმაზე, აი რაც გულიდან ამოდიოდა. აი ახლა ამას რო უყურებ, აი ნამდვილად აი თვალზე ცრემლი მოგადგება კაც და აი გული მართლა შეგემკუნშება, იმიტომ რომ აი ეხლა ასეთ რამეს თქვენ ნახავთ რომელიმე არხზე? ეს ხო შეუძლებელია? ჩვენს ქვეყანას შეეწირა იქ ქეთევანი, რო სამშობლო შარჩენო და ვაზზე მტევანი, იქ პაატას დაუბნელეს ყმაწვილს თვალები, შვილთ ნაყიდო ჩვენო მიწავ გენა ცვალები. რო დავდივარ თან დოდუნე, რამდენ სულია ერთი ფეხის გადადგმის ქვეშ ასი გულია. გმირთ სამშობლო შემოგრწყმია მთები, გორები, თაყვანს საქცე მუხლმოყრილ გიამბორები. ესეთი გადაცემა ხო შეიძლება გააკეთო არა? აი რომ ადამიანმა დაუძახო რაიონებიდან, მინდა აი ამ ლესბოსელ ქალბატონს მივმართო. შედალოცვილო ისიც პირველი არხი რატო უნდა იყოს აი ამ გარყვნილების პროპაგანდისტი. რაღაცა სისულელეებში რო აიღებენ იყიდიან რაღაცა უცხოეთიდან ტოკ-შოუს, რათ მინდა ის ფული ადექი შენი პროდუქტი შექმენი რა. რაღაცას რო ყიდულობ იმ ფულად, ა? უნიჭვები არიან. უნიჭვები არ შეუძლია თვითონ შექმნა. ანდა ნიჭიერებს არაკარგად. რაიონებიდან ჩამოიყვანეთ ადამიანები, საქართველოს გაახარეთ. თითეული გურიიდან, სამეგრელოდან ეს ასაკოვანი ხალხი ჩამოიყვანეთ, გინა ახალგაზრდები, მოაწყვეთ ზეიმი. მაგრამ ნაძირლები ხართ, სექსზე დაგეშილი, უსექსო ხალხი. დღეს უსექსო ხალხის და რა ქვია, გარყვნილი ხალხის ზეიმია რა. უსექსო და უსქესო რა, იმიტომ რომ აი აღარ ვიცი რა უნდა თქვა, ერთი როდესაც აი ხა მაგალითად მთელი საქართველო მე ჩვენი გადაცემა, მე მინდა რომ ხშირად ჩვენ გადახოვებს ვაკეთებთ პოლიტიკური თემებიდან, იმიტომ რომ რა ჩვენ დიდი პოლიტიკა არ შეიძლება. ხო, იდეოლოგია არ შეიძლება. ერი იზრდება. მე ჩვენ მეც დიტოც იმიტომ ვართ ეროვნულ პლატფორმაზე, რომ ჩვენ ჯერ ერთი ოჯახები ყავდა ეგეთები, ჩვენი მშობლები ეგეთები იყვნენ. გარემო იყო ეგეთი. მაგრამ ჩვენი მშობლები ვერაფერს ვერ გვიზამდნენ, გარემო რო არ ყოფილიყო ეგეთი. რაც არ უნდა მშობლებმა აღზარდოს, ჩვენ პატრიოტი უნდა იყოს. თუ გარემო არ იქნება ეროვნული, ბავშვი ვერ აღიზრდება ისეთად, იმიტომ რომ ის მერე უკვე მისთვის ავტორიტეტი უფრო უნივერსიტეტია, ლექტორია, შობელს არუჯერებს და ხშირად გქონია ესეთი რა მამათა და შვილთა ბძოლა რა და იმიტომ რომ ბავშვი ყოველთვის დაუმორჩილებელია, ყოველთვის რაღაცა ცდილობს რომ თავისი გაიტანოს და ამიტომ ის უყურებს რაღარემოღარ. რას უნდა უყუროს? ეხლა ახალგაზრდა გოგო რო შეხედავს იაფარულავა სექსზე დაგეჭილი იმაზე რა ქვია კაცი უნდა, ესე იგი რაღარ აღარ წმინდა ამ სიტყვების ყარა, აი რა უნდა გაიზარ? იგი ჩორენა ბეგაშვილი არის, რამდენჯერ გათხოვდა, იქით კესარია არის, კიდე რა ვიცი მე და აქით ჩორენა ბეგაშვილი ლი აქეთ კესარია, აქეთ ეს იაფარულავა და ვინ უნდა გამოვიდეს, მაინტერესებს ბავშვი, ა? რა თქმა უნდა. ვინ უნდა გამოვიდეს ბავშვი, ვინ უნდა გამოვიდეს? აქეთ არის რუსიკული ეპისკოპოსი. ხო, რუსულიდან ეპისკოპოსი, რომელიც იმას გვეუბნება, რომ თურმე სოდომ გომორი მამათმავლობის კი გამო კი არ დაისაჯა, არამედ გადასახადები რო ვერ გადაიხადეს იქა. და რა თაობა უნდა გაიხადოს? ხო და ეს ხელისუფლება კიდე უყურებს და გონია რომ რაღაცა მთავრობის ხდება რო ჩატარდება და იმჟელებენ მარტო მაგით იქნება ქვეყნი. იდეოლოგიით ხდება, აი რუსეთში გეუნებით, აი პატრიოტული ფილმები იღება, იმიტომაც არის რა სულ ეროვნული სულისკვეთება იქა, აი ამ მეფეებზე რამდენი წინაპარი ყავდა. ერთი ფილმი გინახია თქვენ აი გადაღებული აი ამ 30 რომელიმე მეფეზე, თავდადებულ ადამიანზე?